Önce şey alabilirsiniz. Lan değil tabii ne uyku anne diyeceğim. Ne verelim aşkım ya. Tamam. Ne verelim ama. Ne yapalım var ya. Bir yavrum ama. Ზაქარია ლაშქარაშვილს დავაბრალე კაგების აგენტად. თუ ეს დოკუმენტი წარმოდგენილი იქნება, თუ მას დამაჯერებელი ხასიათი ექნება, კი ბატონო, ყველანი დავრწმუნდეთ, გავაანალიზოთ და გამოვიტანოთ ჩვენი დასკვნა. მეტი აქ ჩვენი არაფერი საუბარი არ ჭირდება. მოიტანოს ეს დოკუმენტი, დადოს დახმარება. ვიმსჯელოთ, რა დოკუმენტია, როგორ მტკიცდება ეს ამბავი? შემოიყარე ეს დამარხე. რა ხნა, რა უშენოდ ხარ შემოდი. რა შეკრება, გარეთ გასვლა სათქოლა, ნაკი შეკრება ის. ეს ახლა ჯერ არ ჭირდება არაფერი გასვლა. მოგვიტანოს ეს დოკუმენტი, გესმის? მოგძანდეს თუ რა? დადოს ეს დოკუმენტი მაგიდაზე. ბატონო, რა ხნა. ეს არის მე მეგობრებ მე მინდა თქვა ახლა, ბატონო. მოიყარე უთხარი. ზოგიერთი რეა ჩობია შევდავი, კაცი რომელიც მოსკოვში დარეგა. კაცმა რომელიც მას მოსკოვში მურს პრეზიდენტებს უთხრა რომ ჩამორძავდით სასამართლოს მარცხობა და იყავი ჩვენი მოსამართლეო და რუსთვის დერდებს ეყოთ სინიში და უპასუხეს რომ საქართველოს საქმე ჩვენ არ ვერები არის და არა ჩვენი მე და იმნა ვიყავით ხა და კიდე პარტიიდან რუსების მოწევამ რაც მოგვიტანა არ გვეყოლა შემოვიდეს ეს კაცი და რომ სუსტუ გან ამლებარკო და გარკვეს გავალს რა მოგძალ ზურა გენესვენ მოგძალდი მოგძალ და ერთი რაღაცა რა ისა მაქმენი საერთისი ნორმალური ატმოსფერო იქნება. ჩვენ დაგშიერდით ჩვენ რომ მოიტანდეთ რაღაცა რომლის მიხედვითაც მტკიცდება რომ მე დავაბრალე ზაქარია ლაშქარაშვილს აგებს აგებს. გაქვს ეს დოკუმენტი ახლა? თუ შეიძლება მაშინ დადებით და გვაჩვენებთ. ბატონო, არავინ არ ნერვიულობს. აი, ეს რაღაცა რაც არ მოხდეს არ არის. იგენაცოლებს. ესე დავშვებ ბატონო დოკუმენტი. ნინო, დაბალობ. როგორ და როგორ ასკამა კიდე შეიძლება ასკამა მოჭამ ეს ჩვენ არაფერს არ ხოთ ხოთ როგორ არა ასკამები არის აი კარგი იყო რომ კარგი იყო რომ იქ კარგი საშუალება არის ჩემბინაში შევხვდებით და ბევრი საუბარი ჩვენ არ შეიძლება დოკუმენტი განვიხილოთ და გამოვიდანოთ ჩვენი დასკვნა Ну, а я там, как я там, что-то.
Сурико, ето, че? Ехала, ете една сега, да ти шелева, ли па сега паскара, но аз сега не че, ами че му да, но ми си че го ето. Мере би да пара го, да ти е. Да, сам нам бавичка, ако тама за два пара. Приятно, тваро, ме улашка на шутзо, есо, арен тваро. Е. Че не мхари, амбурс. Е. Ასკული ჯორია. ხო, თუ ასკული, პასკო, აი ეს ჩვენ წერილში თუ თქვენ უთვლით პასკულში რა კიდევ რა საკითხები არის თქვენს მიერ პირო და უარ საფოფი. ან უარ ჯერისტი, ჯერ თავარი თქვით. ხო, მაგრამ დღეს ეს რიგი რომ დავაბანოთ, იმიტომ რომ ჯერ თავარი წარმოადგენს დოკუმენტი, რომლის საფუძველზე თქვენ ამისებთ ზაქარიას დავაბრალებთ. მაგას წარმოგიდგეთ, მაგრამ მე მაინტერესებს სხვა საკითხებზე ვილაპარაკე. სხვა საკითხებზე ვიად მასალე, სხვა საკითხი იქნება კიდევ ზურა ერთი საკითხი იქნება, ნუ მე თავიდან მიდოდა ერთ დამეთქვა, მაგრამ ალბათ ბოლოსში გადავიტანთ, რა რას ვიადი მთხოვამე, ეს იქნება შენი საკითხი. ეს ბოლოსში. ეს მე, ამაზე მე ვიბადე. ჯერ წარმოადგინეთ თქვენ ის დოკუმენტი. ჯერ დავიწყოთ, შენს სტატის შესახებ ხო არა გამიშენიშნა. უბრალოდ და სამი დამახულია. მაქს, იოსელია შეშურდებოდა იმდენად გამართული. მაქს, შენიშნები. მაგრამ ჯერ, ჯერ ამაზე. ყვილი ყო არ არის. ძალიან ბევრი ტყუილი და სიცრუეა, სიყალბეა. თორსა სიცრუეა. ბევრი სიყალბეა და სიცრუე კაი გამომუნადია. ეგ სტატი არის კაგებს პროვოკაცია და ცეკასი. და ის სახალხო გეოვნები რომ შეხარ კაკეტეში, აი შენ. ესმის და შეხარ ცეკას დაქირავებული აგენტი. აი ამას ვიდეოში ვამბობ. და ეხა წარმოადგინე სანამ დროა ის ყველაფერი რაც მოიტანა. ესმის? შეურაცხყოფა. ხო, აი ასე გეოვნები მე შენ. შეურაცხყოფას მე არ ვიცი. აი ასე. Nu miigeps, imitom ro. Es kveqana micis shen shesakhet. Imitom ro shen gchirdeba. Shen proze dadevi es dokumentis, mara nibzandi akheda. Shen gchirdeba Mauris atekhva da shen ara. Nibzandi akheda. Sva dade, mag dokumentis markva nibzandi akheda da sva irat gavartot shen sakmes. Dadevi es dokumentis. Is sapudzvelze shen es safi shen miqarebea da mavrale me magambas. Dadevi ek dokumenti ak. Ho. Mosamartlis tonshi nula. Dadevi dokumenti. და შენ ნუ შენაო, შენ ხარ ლატირაკი, შენ და შედარები. იცი? ო, შენ შვილად. აგინა, რა ლატირაკი ხარ? რა ლატირაკი ხარ? შენ და შენ. არა, ხო, შენ არ არის ლატირაკი, მე ის ვიცი. ეს ვიცი. ერთუთი მეკურ. რა ვიცი, მე არა ლატირაკი. ჩვენ ახლა მე ნუ ვასწავლებ ამდენ. ლატირაკი, ახლა ახლა შევლაწყო. ახლა ხან თორე ახლა ჩვენ წავა ხარ. ახლა ერთი წუთი. ვისაც უნდა წავიდეს. რადონია და მე ნუ ამბობ მე ეროვნის საქმეში. მე მოსული ვარ აქ იმისათვის რომ გავიგო რა შეესაბამი ერთი რამე სებაქტერი ეს თავის თავად ხოლო აქ იმის რომ შენ ეს თქვი და ესე თქვი აქ აი ესეთი
არ დაფიქრდება ეს ვინ არის კაგებისთან. საერთოდ ეს უნდა მოისპოს. კი ბატონო. აი ეს უნდა მოისპოს. ეს მაინც რაღაცა ეს კაცი რომ შემოვიდა თქვა მე მოვიდანე დოკუმენტი. დოკუმენტი გადაწყვეტა. მოიდა და მოიდა. ამას ყველაფერს ეს შენ ამას შენ მოისმეთ ნახავ ხოლმე. თავარი მიზანი აქ ის არის რომ ეს ამბები მოისპოს საერთოდ. აი შენ ახალ ზუკა შენ ახალ. მოდა მოიტანოს ეს დოკუმენტი. ეს ზუკა ის უკა უნდა იყოს. აი მაშინ უნდა დაუთქიცოთ იმ ზუკა. რა ჩაქრავ? რა ეგრე? აი ბატონო, გია გეცვი თქვენ მერე. მერე, არა, გია გეცვით მაგა. ბატონო, მაგა მიღაბარი. ესეთი კიდე ოფაც რამე თავი და. როგორ გეკადეთ? როგორ გეკადეთ? მოდა მოიტანოს ჯაბა გეცვი. იმაში. ბატონო, მოიტანოს ეს დოკუმენტი. არა, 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 ადამი რა შენ დოკუმენტი რა ბახო დაიბარე აი ეს არის ესე იგი არა არ გვინდა აქ ისა რაღაც ესე ამ დავარი что у него есть документ который подтверждает что я обвинил Лашкарашвили пусть он представит этот документ что я гапоучарнули что тут гадаприеза гачет да гачети да гачет баки цаги сарабайме ра кися ра рафе азе ге акари мартин скажи скажите ему пусть представит лафаре давармен авазе лафаре рагат вин чамо иყვანე და ვინც მეკავ ექსას ხოლი გაშინო ჩამოვიდა მოსამართლე იყავი ჩვენიო მოსამართლე აი იმან უთარგმოს შენ უთარგმო კი ბატონო კიდევ გაძლევთ წინადადებას. მოიტანეთ ეს დოკუმენტი დადებით. ვაგერვა ლაშკარაშვილი. სკან მოუტან იაკობ არაფრის. მოუსმინე. მოუსმინე. რა მეზობელს გამოაფილეთ ხომ? ისმენთ. ლაშკარაშვილი. ნიკო. ნიკო. რული უზერდე ეს სკამი გამოარჩინო რა. არავითარი რული უზერდება არ მქონდა. მე ლაშკარაშვილი. ესე იგი, როდესაც ციხე შეიჭდა, ჩემს გარდა პატრონი არ ყავდა და ის შენ რა ხარ ლაშკარაშვილისთვის საინტერესო არა. როდის შენობაზე არ არის ლაპარაკი. როდის მიეკეთე შენ? საზოგადოება გამგეობა. მოიცა, მოიცა. არის ლაშკარაშვილის მასწავლებელი თქვენ მე, ლაშკარაშვილი როდესაც ციხე შეიჭდა, ის კაცი ციხეში როიდა, ვინ პატრონობდა ის? ვინ იაშოს ვინ პატრონობდა? ამოიგე ხმაროდ გახარ მანდა. ვინ პატრონობდა თქვენ ციხეში? ა? ვინა გამიდა თქვენზე მასალებს საზღვერე ვინა აქცევდა მთელ სოფლიოს მე არა ხომ შედის ნასობი არ არის არა ხო შენ თქვენ გადაგანდეს შედის ნასობი არ არის არა და ლაშკარაშვილმა არ იცოდა ეს არა და როგორც ამიერ არ იცოდა ხო და შუა დასეთი ლაპარაკი არა ვერ გადავრიე შუა ეს მოკლედ ფიგენს წარმოადგინე ეს მოკლედ ლაშკარაშვილი და პირადი მტრობა ხომ არ ქონია მე მაგას. კაცო, არ არის შენი საქმე, ვიბისთან რა პირადი მტრობა ქონია? დადევია დოკუმენტი. აი, პატრონობას მოახსენე, კაცო. მე არავითარი პირადი მტრობა არ ქონია ლაშკარაშვილთან. ლაშკარაშვილს როგორ ახასიათებს? ძალიან კარგად ახასიათებს. ოღონდ შეიძლება ლაშკარაშვილმა რაიმე ინფორმაცია დაამახინჯოს, ვინაიდან თქვენ ხარეზე არის და ტენდენციური არის. მეტი არაფერი. ასაგები. და არა იმიტომ, რომ ის აგები ან რაღაცა. ასაგები. ლაშკარაშვილმა მოიწერა წერილი. დიახ. სადაც წერია? ის აზურა ჩვენ ლაშკარაშვილს ძალიან გვაინტერესებს. ჩვენ დოკუმენტი ჩვენ გვაინტერესებს. ზუია მასალე, ჩვენ გვაინტერესებს დოკუმენტი, სადაც ის საიდანაც წდება, რომ მე დავაბრალო გადასცა და ლაშკარაშვილმა რა დაწერა, მე სულ ფეხებში ისე არაფერი გასა. ლაშკარაშვილის წერილი არაა დოკუმენტი. დოკუმენტი წდება, სადაც ზუია ძე წდება, რომ ზუიამ გადასცა ინფორმაცია, რომ ლაშკარაშვილი არის სუკის აგენტი და მას არ დაეხმარა. ის გადავეცია ეს პიროვნება უნდა დაასახელოს. აი წაიგეთ, წაიგეთ. პიროვნება შე მოვა და იყვით. წაიგეთ. მოვიდეს მე სანამ. მოვა. რაში მოვიდეს? საჩიო? წაიგეთ. ხო ლაშკარაშვილმა მოიწერა წერილი. ძალიან ცოტა ხმაური არის. ხო, არა, არა, არა. აი ეს არის. ახალი ერთია. მეგობრებო, ეს საჩიო. ზვიადის თოვი რომ იყო გერმანიაში. ჩუმად. იმას თუ თქვია ჩემზე. ეგ ჩეკისტი არისო. ეხლა ჩამოვა და იცოდე. თბილისიდანაც დაურეკეს. მაგას არენდობ. ჩეკისტი არისო. შენზე რაბარი. ვისთვის? ვისთვის? ზვიადის ცოლი რომ იყო გერმანიაში. ვის უთხრა? იმას უთქვია ჩემზე. ვისთვის უთქვია? ვისთვის? ჩეკისტი არისო. ეხლა ჩამოვა და რა დოკუმენტია, რა უთქვია? რა უთქვია? რა უთქვია? პიროვნება. თბილისიდანაც დაურეკეს. მაგას არენდობ. ჩეკისტი არის. დაურეკია თ, ვის დაურეკია? ვის დაურეკია? ვის დაურეკია? აქ ეს ამ წერილში არ წერია. არ წერია. მაშინ რა უკლებით იძახიროს ზვიადის დაურეკია? რა უკლებით?
ეხლან მოგაჭერა ნერმილო რატო ნერმილო მე ორშულა იყო იმხარ დაველოდეთ არა ეს ბოლო მოსტაბიდა და შუზე განაგზეს ეხლა მოვიწეს ეს დოკუმენტი ეს არ არის ის სოფია რო ლაშკარაშვილი ცეკისტია და დაურეკიათ დოკუმენტი არ არის ვის რას როგორ ეძებ დოკუმენტს ზაქარი ლაშკარაშვილი საერთოდ არის ციახიდან ამოსროლილი რომელი პიროლება აი აკაკი ბაკაძემ თქვა ახლა აზრი ამ ამტებს ჩემს დოკუმენტია არა ის დოკუმენტია ეს დოკუმენტი ჟინას არა თარგმნა რა ეს ზია დოკუმენტი ეს დოკუმენტი ეს მაცადე კაცო ჩემს დოკუმენტი ნიშნავი ეს არის ეს არის ჩვენი ეს არის ჩვენი დოკუმენტი ეს შემდეგი დოკუმენტია კაი მაგ ეს შემდეგი დოკუმენტია შემდეგი დოკუმენტი ეს შემდეგი დოკუმენტი მეორე მოიტანე დოკუმენტი ეხლა გასაზრდოთ ამის იურიდიული ღირებულება როგორ ისტორია ირაბადა თქვენ გასაზრდოთ მე მე არ მიხვია როგორ იქნება ობიექტურად აი კაპიტალიზმის აზრით ნოლ ისტორია ეს არ არის ჯერ მკითხება როგორც ასეთი ბოლომდე მაგრამ აი ამას სასამართლოში აი ესეთ ჩვენებას ხვია ერთ კაცის მოწმობა მეტის პრეტენზია ამას არ აქვს ერთი კაცი ზაქარია ლაშკარაშვილი ამას ამბობს რომ მის შესახებ როცა ის ჩავიდა საფრანგეთში მას დაახვდა ასეთი ხმა რომ ზვიად განსახულდიან და მისმა მეუღლემ გადასცა ასეთი რა გოდიში თამარ ბავშვი ზვიადი არ წერია წერია მისი მეუღლე მეუღლე წერია ზვიადი არ წერია ზვიადი საერთოდ არ არის ზვიადიც არა კი ვარ ბაღდაყმაში არა კარგი მოიწა ესე იგი ამას აქვს 10 მეტრი აკნაზე ვიცი რა ვაუთ ამას აბსოლუტური მკითხების მნიშვნელობა მაგრამ ამას აქვს შედარებით მკითხების მნიშვნელობა ერთი რაღაც ზვია ერთი კაცი მკითხება და თუკი ამას და თუკი ჩვენ ამას დავუმალეთ იმას რომ ზვიად გამსახურდია წერილში ზვიად გამსახურდია თავის წერილში ამბობდა რომ ისინიო იყენებენ ჩემს წინაამდე ზაქარია ლაშკარაშვილის სახელზე შეგვიძლია ციტატის მოყვანა მაშინ კიდევ უფრო მეტ ღირებულებას იძენს ეს დოკუმენტი რომ ჩვენ კი არ ვიყენებ ზაქარია ლაშკარაშვილის სახელს თვით ზაქარია ლაშკარაშვილი ამბობს და ბოდი ჩემი ასეთია რომ მაგას იქა დაგითხული მაგას არავითარ რო შეიძლება და არ არის რა მოგივიდა აი ახლა ჩვენ მიგვიწვის ციტატა ციტატა მოვისმინოთ ბატონის ზვიადის წერილიდან სადაც ის გთხოვს რომ თუნდაც ერთი კაცი წარმოადგინეთო რომელთანაც მე ნათქვა მიმაქვს ობიექტური და ნეიტრალური კი ბატონო და რომელთანაც მე ნათქვა მიმაქვს რომ ზაქარია ლაშკარაშვილი არის კაგების საკითხი. ნეიტრალური და ობიექტური. მანამდე მე მინდა დავამატო. მანამდე რა ის არის რა ბავშვი ის არის. ბაცარო ერთმანეთს. მანამდე სპიკერი ყავს ჩვენ აქ. ჩვენ ჩვენ ეხლა ერთმანეთს გიშერებებით შეურაცხყოფას ნუ მივაყენე მაგას. ამიტომ გვყოლა. ამას გარდა ამას გარდა ამას გარდა ჩვენ დაუკავშირდით ზაქარია ლაშკარაშვილს ტელეფონით. სამწერილში მართლაც არ არის ნათქვამი რომ ზვიადიო. ამას აქ წერია ზვიადის თოლმა თქვაღლესო დასავლეთ გერმანიაში ყოფნისასო თბილისში თბილისიდანაც დაურეკიათ. ჩვენ დაუკავშირდით ასეთი რომ მიღებულება. დაუკავშირდით ჩვენ ზაქარია ლაშკარაშვილს შემოგვიყვება. საბოლოო პერიოდში ჰაი მარა უმოგლებია ზურა და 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 ზურა სიტყვიერად ჩვენ გვაქვს აგრეთვე მაგიტოფიდის მაგიტოფონზე ჩანაწერი ზაქარიას ნათქვამ. ახლა მე მინდა დაუბრუნდე იმას რომ რაც თქვა ჩვენმა სამრიგომ რომ განცხადებაში რომელიც გამოაქვეყნა ზვიადმა წერია
კატეგორიულად მოვითხო დაასახელო თუნდაც ერთ კაცი, რომლისთვისაც მე მაქვს ნათქვამი, რომ ზაქარია ლაშქარაშვილი არის ჩეკის. მაგრამ სანამ ამას შევეხებოდეთ, ემითა თქვენი ყურადღება მივაპყრო იმ მომენტს, რომ ზაქარია ლაშქარაშვილი კაცი, რომელიც ჩემთვის პირადად და ბევრი აქ ყოფისათვის არის წესიერების და პატიოსნების განსახიერება, კაცი, რომელსაც არასდროს არავისე თუ არა დავასახელოთ, რომ ანვირმისთვის დაებრალებინოს, ანვირმე გაეშევებინოს, ჩადის დასავლეთში და მას ხდება ასეთი ამბავი, რომ ზვიადმა თბილისიდან და მისმა მეუღლემ დასავლეთ გერმანიიდან მასზე ემიგრაციას გადასცეს, რომ ის არის ვითონდას კაგების აგენტი ჭორი და შესაძლებელია ზვიად ეს იყოს ჭორი, შესაძლებელია ეს იყოს ჭორი, რომელიც გავრცელა სხვათ, გავრცელა ეს ჭორი იგივე სხვათ აგენტებს, ხო? იმიტომ რომ ზვიადი დაეპირისპირებინათ ლაშქარაშვილისთვის, ლაშქარაშვილი დაეპირისპირებინათ ზვიადისათვის. შესაძლებელია ლაშქარაშვილმა, ლაშქარაშვილი წამოეგო კაგების გავრცელებულ ჭორს. ახლა მე ეს ვთქვამ საკითხს. ეს ჭორი რომ გავრცელებული არის დასავლეთ, მე არ ვამბობ ჯერჯერ რომ გავრცელო მართლა ზვიადმა თუ მისმა ცოლმა. ეს ჭორი როცა არსებობს ქართულ ემიგრაციაში, ვენდოთ ამაზე, აი ამ წერილს, რომელიც ჩვენ წავიკითხეთ, ლაშქარაშვილმა და მოიწერაო, ამას აღდიზღირებულება თუ არა, რომ ესეთი ჭორი დასავლეთში მართლაც გავრცელდა, ვითომ ზვიადმა და მისმა მეუღლემ გავრცელეს ბევრი ჭორები ვრცელდება. ბევრი ჭორები ვრცელდება, მაგრამ ჭორი რომ მართლა გავრცელებულია, ვენდოთ თუ არა ლაშქარაშვილს, თუ ლაშქარაშვილი არის ისეთი პიროვნება, თქვათ იგივე შეაფასოს ეს ამბავი, თუნდაც იგივე ამ შემთხვევაში ზვიად განსახურდება, რომ ლაშქარაშვილს შეეძლო მოეგონებინა, თქვათ ლაშქარაშვილს უთხრეს და ეს მართალი არ იყო, რომ ზვიადის ცოლი, რაც წაგიკითხეთ ფერგეში ყოფნისას ამბობს, რომ მე ვარ ჩეკისტიო, შეეძლო ლაშქარაშვილს ეს მოეგონებინა ზვიად, თუ შენ ფიქრობ, რომ ესე იგი მას დახვდა ეს და ის იყო ჭორი. ჭორი მიუტანეს შენ? ჭორი მიუტანეს, თვითონ ხომ არ მოიგონებდა? შენ როგორ ვიკარგე? შენ როგორ ვიკარგე? რატო შეკითხო? რატო მე დავაკავებ მას ვერ ვაკითხე. მე ზია ახალი არ ვიგინე ვაკითხე. მე ვაკითხე ჩემ თავზე და მე ზაქარიაზე პასუხს მე ვერ ვაგებ. მოიგონა არ მოიგონა არ ვიცი. მე ვიცი რომ ეს არის ჭორი და თქვენ ვიარებს ბეჭდავს ჟურნალში, ეს ვიცი მე. ხანდახანაც ახლა არ ვიცი, ახლა შემილი ახლა შეიძლება კეთავს შენობით მოგმართო და მე გონიას მარტენი არ უნდა იყოს თან ისევაც რომ მოგლეთ ხარ და ზამდაგვარ ნუ აქ ძალიან ესეთი დიდებული ლოგიკური სიტყვა იყო შენი, მაგრამ უსმენდი და ერთი რამ მაინტერესებს აქ ჩვენ შეხოთ ერთი რამისთვის, ეს გასაგები ეს ერთი დოკუმენტი რომ გადასცა ბატონო, უცხოეთ ჩადებით ბაქრეს ალბათ სახში. ყველა ჩვენი საქმე. ყველა მე დავდება სახში. ზიად განსახურდიას განცხადებიდან მოვიკითხავ მე ახლა დასწრის რაც ფლიანაც თუგინა დაწაიკეთოთ თუმცა საკითხავ. მე წინადადებას ვაძლევ ამ ფალსიფიკატორებს, რომელიც თავიანთი ანონიმური პასპილით ამაოცდილობენ თავის დამოკვას, ვინაიდან მათი ვინაობა ყველასათვის ცნობილია, ჩილებში. ჩავჭავაძე, ჩეიძე, მამულია, დაიხურავს ხილი. უახლოეს ხანში დაასახელონ თუნდაც ერთი მოწმე იმისა, რომ მე მართლაც უწოდებ ზაქარია ლაშქარაშვილს სუკის აგენტი. წინააღმდეგ შემთხვევაში მე აღუწერებ მათ წინააღმდეგ ღირსების სასამართლოს, სადაც მათ მთელი ერის წინაშე მოუწევ ასვლის გზება. ესე იგი, გავიმეოროთ ჩვენ დამოკიდებულებია მაინც ყველასათვის ნათებია, ჩემი და შენი ერთად არის ეს კაგე. იმედია არ გამახსოვრე. აი, შენ არა. მინა არ გადახდი, რომ ის ფინქონა. ასეთ რაღაცა ცეცრა. ერთი საკითხია, ერთი რომ ზვიადი დასვა ეს აგენტის თუნდაც ერთი მოწმე, რომელმაც დაიგო ზვიადის პირიდან ნათქვამი აი ეს ფრაზა. მინ არის ეს მოწმე? თავს თავადია, ეს მოწმე უნდა ითქვას.
სამასთან არის ზვიადის გარდა აქტივად სუები რომელსაც გაინტერესებს არა მარტო ამ ოჯმის ნაფამი არამედ იურიდიული ღირებულების მქონე რაიმე ისეთი დოკუმენტი რომლითაც ეს ამტკიცდება პირველ პოვლისე დაიწერეთ რა არა ამას ვამბობ რა ესე იგი აქ ნაფამი არის ზვიადის განცხადებაში ერთი მოწმე კი ბატონო ფათ არის სამი მოწმე რამდენი არის სამი არა ძალიან ბევრს ვთქვით როგორმე მოგვეხერხებია რომ არავითარი განხეთქილებები არ ყოფილიყო როგორმე ერთად ყოფილიყო ვიცი და მე გეტყვით რა თქმა შეგენეს სულ ორ წუთია შეიძლება კი ბატონო ოქი იყოს ამის შემდეგ ესე იგი შუ მოახერხეთ რომ ჩამოგძანდა ესე იგი ახლა მერაბი არ ასამთავროთ არ აი თქვენ როიყავით ჩვენთან და ვისაუბრეთ და მეორე თუ მესამე დღეს ჩამოგძანდა ბატონი ზვიადი ბატონი არ გადის სოხუმში. ჩემთან სახლში. ესე იგი ვიყავით მე, მოვა ვეკუა თემბლო კიფანიზე, არგადი მარკოზია და გუით პოლის გაგუა. და ესე იგი შეგვქონდა საუბარი. სამწუხაროდ ესე იგი ეს იყო ესე იგი პირველი ესე იგი არასასეულო საუბარი. იმიტომ რომ არ ვიცი ესე იგი ჩემთვის ალბათ სანაცვლო მიდგა დარჩება ზვიადი როგორც და მე შეგიცხარი ჯონი კარგი ვაცალო მოიცე ნუ და შეამხედეთ ახალე ახალე რა გიგას რა არ მოვიგონე პარაფერს ზვიად იმიტომ რომ არასოდეს თქვენ იცით ჩემი მაშინ შენ რატომ ჩაყვედი არგადისთან რამდენიმე დღეს ამ სადაფიცერე და უხარი რომ ყურმეო ზვიადის უცხიო რომ გაგებეშნიდი არგადის ევროპია ლაშკარაშვილი უცხოეთში გაუცხელებია რა არ მე ვაკრ მე არ ვიცი მოუსმინო ჩემ მე ეგ არ ვიცი არგადის რა უცხია ეს იგი სადაც ვიყავით ჩვენ ეს ხალხი მეგი ხარ ისე რა საქმე იყო ასე ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ ვისაუბრეთ ქრონიკაზე ესე იგი ცდილობდით მე მოხდა ასე რომ როდესაც დავასახელეთ რამოდენიმე კაცი თქვენ ბრძანეთ რომ ეს არის სუკის მიერ შეგზავნილი აგენტი ლაშკარაშვილი ლაშკარაშვილი აგენტი საფრანგეთში უზა რა არ აქვს ხვენია არ აქვს ხვენია ესე იგი როგორ დაეცი შენ რომ აი ამას როგორ დაეცი რომ ამას უდგები მაგისთან და სიბინძურეზე მოწმეს აი როგორ არ აქვს ხვენია მე მცხვენია შენ მაგიროს ჩემი ყოფილი თანამებრძოლით არის ისმის აი მე მცხვენია შენ მაგიროს არგადი მარკოზია დაგაყენე პირზე და იმასაც გეტყვი რომ არგადი უფრო სანდო კაცია ვიდრე შენ ისმის არა უფრო სანდო კაცი ბატონო ეს სხვა თემაა ნაშდომი კაცია ყველა მიწის რა კაცით არის არგადი არგადის დაგაყენე პირზე და გაგაშავებს შენ აი რომ ამას იმ რო არგადის იქ ეიჟდა და მსგავსი მე არაფერი არ მიწ არგადის გარდა იგი ხო დაი ყველაზე სანდო იქ არის არგადი გესმის და არგადი გეტყვით თქვენ რომ აი ეს არის სიცრუე ეს არის თქვენი პირშეკრული ვენ არ ახარ პოლიტიკური ორგანიზაცია. ვენ არ ახარ დისიდენტური ორგანიზაცია. აი ესე. აი მას გეუნები და დაგიმკიცებთ ამას. ხოს, მე ვინმე ვთქვა? მე ვარ რომ თავის კუთ მოწმე მოიყვანს იმას მოწმე არ ერთმის. გესმის? ძროა, შენ მოიყვანე მოწმე უცხოეთიდან და მე დაგისახელე ხუთ მოწმეს. უცხოეთში. უცხოეთან ვერ მოიყვანე. აი მე მოგიყვანს.
მე მოგიყვანთ იმათი პირის გაგაშავებს თქვენ. გინსბურგს მოგიყვანთ, სურაბაშვილს მოგიყვანთ, ყველას მოგიყვანთ, ვისაც ველაპარაკე მე უცხოეთში და არც ერთი არ დაადასტურებს მაგასთან. შენახ შენი კუდები რომ მოკავს, მოწმეებად არა ეს მოწმეები არ არის. აი ეს არის უცხოეთში და რელია ჩემთვის არ მე არგადი მარკოზიას და ის სიტყვის სიმართლეს ამჩნევა. ურამელზე ქონდა ჩვენ ლაშქარაშვილზე საუბარი. როგორ მარკოზია დაავდგა და ბანდის წევრი იყო, ხოლოს როგორ ფიქრობთ თქვენ? ჯო, ვინ არის ბანდა ჩვენ შორის? ამას ისტორია გაარკვევს და მომავალი გაარკვევს. უდაო. ხო. სამწუხაროდ არის ყველა თქვენი ჟურნალი აი რაც ეს სიბინძურე დაბეჭდა იმის მერე, მალე ცეკა დაგიწყიცეთ მაგათ ოფიციალურ ჟურნალად. აი ამის შესახებ მამულია ჩემი თანდასწრებით უთრაფობ ხალხს და მან მისცა დასტური დავადგები პირზე მამულიას მოიყვანეთ თქვენ. სა, ერთი ზოგი. ვია, იმადონო, ზანი, ესე ერთი რაღაც არის რა. ბატონო არ მომსამართ, ზანოს ბოლომდე. რა თქმა უნდა, ვაცალოთ. მე ერთი წუთი ვიდა, ბევრს მე არ. იმადონო, ზანი, ბოლომდე. ბატონო, მოგიწყალე, ძალიან გული მდგება და ამიტომ ბევრს ვერ ვილაპარაკებ. საქმე ის არის რომ 10 წლის მანძილზე ესე იგი არ არსებობს ისეთი რამ რომ ვინმე შემთხვევს ან მე მომეთმინოს ბატონის ზვიადის როგორი ვერ ავიცი შეურაცხყოფა. ამის ფაქტებია თუ ლევიდანტროული შენი ხავცენდი შოხუმში საცო და უცოდი და ხავი შენი გულისთვის ხოლო იმიტომ რომ აი ხა შენ ხარ სტაცენ შეურაცხყოფა აი შენ ხარ ეხა სტაცენ არა ოი ოი რატომ უნდა მხებრება იმიტომ რომ ნამუს გარეცხილთა ამას გარეცხილთა საქმის აღზრდა არ შეუძლია რომ ბევრი პროვოკატორია და ბევრი ტერი ყავს ხომებია ბატონო მოდის ეხლა მე მაინტერესებს ზურიგო ერთი რაღაცა არის ხალხი რომელიც ამკიცებს ამბობს და თან ისეთი არა მოზურს უკან რომელიც პეშიც შეუძლია ნუ შეხარო კაგების ამი მოუსმინეთ. ერთი შეიძლება მოუსმინეთ. და რა არის ყველაზე ამაზრზე ის არის მეს მჯერა. გამიგია? მეს მჯერა. რო შეხარ კაგების აგენტი, იმიტომ რომ
ეხლა თამარი იახარი და არ ვიცინე. და ალბათ კარგია რომ აქარი. მე ამას ვიცოდი 12 წელი და შეიძლება ვიცოდი კომია. აი ექსტრემის რასაც ესენი ეძახიან. მაგრამ რაც ექსტრემიზმი არ არის რა, ეს თამარი. ეს იგი არ ვიცი შეიძლება აჰა, რო შეცვალა რა? არა, არ შეცვალა. ხო, ვიცინე. ხო, ეხლა ვინ ამოს? შევიდა დავასახელო ეპისკოპოსი ქრისტეფორე. ყოფილი მამა ბასილი. მამა ბასილი. სისაურიო. სისაური. ნიკუშა. ჭადლიშვილი. შენ ყოფილი თამშულე. ხურა მოსმენა ფორუნდა გასკარები ბოლო არა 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 აქიდან და დაგვეწყო აქიდან და დაგვეწყო ის დავამთავრო არა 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 აი კია მაშინ თამუბე გაჩენდით ხოდა აი მოვიდი მაშინ ერთუსი მე ვიცხვი და ქია აქ როგორ ჩანს ესე იგი სიტუაცია დავიდა რომ ზვიადი ითხოვდა აუშვას მოწმეს ერთ კაც რომელიც ამას იყოდა და აღმოჩნდა ესეთი გარემოება რომ ის მოწმე ან კომპეტენტური არ არის ან მოდის გზაშია ან და გზაში მანამდე ქიას მოუწ ხალხოვერ სიტუაცია ან აღვიდება მეორე საკითხი ხოგა ამის გამო თქვენ ახალი გავიდა და კიდევ გავა. სამაგერო ცეკა დაუნდო. მაცალეს მე. კიდევ რაღაც მსგავსი იქნება ზურა და რა არის ხო იცი?
კი, ირაკლი თქვა აქ, სწორი რაღაც თქვა ერთი რაღაც ხრი, რომ ჩვენ პოლიტიკური მოღვაწეები ვართ, შენი გამოგები და თქვა და ამას ადგილი არ უნდა ქონდეს ხოლმე. აი მე შენ გაგიხვიდა შუბელს. ესმის? გაგიხვიდა შუბელს. მაქალებო და ხო, მაქალებო. არა, არა, არა. ყველაფერი საერთოდ. ხო, და შემიდო შენ. რა გატო, რა ვიცი? ფარ მაქალე იასო. შეხარ, შეხარ შუბის აგენტი. მაქალე ზვია. ესმის რა? შეხარ შუბის აგენტი. გამიგე შეხარ შუბის აგენტი. შენ, შენ გამლავ ხალხს გამიგე? შენ გამლავ ხალხს. შენ, შენ რა? მე დაგიმკვირდა შეგვიძლია უკვე უკვე დაგკეთებულია უკვე დაგკეთებულია აი აი მაგის იყოს ღია გაკეთდა გასიამ გაკეთდა და დაგკეთებულია ხა გაკეთდა შენ გაკეთდა შენ უთ აი ეს ის რომელიც გამიწვა უხა იყო და ჩამოდითო ჩვენ ახო ტიპიში გვაქო და მოსამართლე იყავით და სერგეი უნება სერგეი პირზე დაარგე მამას ჩვენ გითხრა და სერგეი უნება რომ მეო თქვენ საქმეებში არ ჩავერებიო ესო თქვენი საქმეო და შეურაცხყოფას არ მოგაყენებთო შენზე რა თქვა იქ ხონა შენზე ასე უნება მაგი გია და ირინა ჩამოვა სერგეი მუშტა და გია და ირინა გამარკვეს მე საქმეში და ეთა კამანდას ვიაზე გამიგე? ხო კარგია რა? კარგია, ხო შეანია. შენზე რა თქო, ეგეც თუ იგია, შენზე. იმ იმასთან, იმ დისიდენტებთან. შენ როგორ ხრის, ეგ თქვი. შენ როგორ ხრის, ეგ თქვი, ოღონდ თქვი იგია, ხელი არ მოიქნიო, ეგ თქო. ხო, ოჯახში. არა, შენ ოჯახში, ხელი არ მოიქნიო. არ დაჯიგდა. მე რაღაც მინა იმას გავაკეთე. მე ოჯახის უბრალოდ მე თუ რამე შემეშლება. მე თუ რამე შემეშლება, მე მიცხარია. ხო, შენ როგორ ხრის მოსკოვში ეს თქვი როგორ ეცრა მოსკოვში უსმინე ბატონოჯაბა და ჩემი ქრისმეს არ ფეხარ ია ჭანტურიას ბატონოჯაბა ამ უსმინდეს კარ აი ეს ხრი არა რა შეშა უწვირეს იქა რა ისა გულე და ჩემს წინ დახარ აი ხარა რუსეთის ჯაშუში ეცრა საფრანგეთის ცენტრში ამერიკის ცენტრში ეცრა დადი ამერიკის საერთო ოღა შეგვარა ის ყველაფერს ვარე ვარე ხასნა სუზან მაგრესთან ფილიპ ლეფორთან ია ჯანდურია მე შენ გეუბნე აი შენ და შემა ძალიან დიდი შეურაცხყოფა მომაგერეთ მაგრამ მე თქვენთვის შე პასუხი არ გამიცია მაგას ა რამეც პასუხი არა მე ხო არ ამძარვა და ხო დამიწია შეცავს რამეც ამიტომ ძალიან დიდი შეურაცხყოფა ჩემი თქმა შემიძინეთ და რამე შეურაცხყოფა მომიგო შეგმინა ხო მომაცხადეთ მე ჩეკისტება და მე გამოგაცხადეთ ფოტერია ეს მე გამოგაცხადეთ ვერია ზია და ლიტერატურა აგერ გვაქვს. მაგ. ირინა, შენ მაგ. ამიტომ, იმან გუშენზე რა მეთქვა? ასე გაეცი, როგორც აჯიქვა. სა ჯუმე რას გეთქვი? შეიძლება მიშენე? მა მაცალე ბაქრანის გამო. ე, მაცალე. არა, მე რო დავდებით ვაკეთებს, მე ვიცი. ეხლა მიშენე ჯუმე შეურაცხყოფას ნუ მეაყენებ. არა, უსაბუთე. აი, უსაბუთე. მე მეთქვას უ მასწავლი. არა, მე გთხოვ შენ. არა, ნუ მთხოვ. ნუ მთხოვ. კი ბატონო. ხო, ნუ მთხოვ. მე მაგრამ მოგაჯობა, თქვენთვის არავის ცუდი არ უყადრებია. აქ ლაპარაკია მათო კი არა ფიქონ. რა შუაშია ისტორიული? რა სულაა მე ისო? არა, და ცუდი შეგვარია ლაპარაკი. არა, ამიტომ მე მაგალითი გითხარი. შენზე გულიმა რა გეკი? ხო. ეხლა იმის დაბუდით მოიდანეთ, კაკო ბაქრაძეს როგორ დავაბრალე მე ჩეკისტობა, ისი მოიდანეთ. ჯერ ერთი საკითხი დავამთავროთ და მე გავავდოთ. აა, დაავლე განაცხადეთ. დავამთავროთ. ეს არის ბოზი. ბოზია. შეგარ ბოზი. მიკაკლა ეხლა. ეს ხომ მოჭა. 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 ეს ხ
شو سيا بيا سوزان واگنرتان فیلیپ لفورتان ماشین چرتی دارم ریز کن آبی دیتا با کامو خویی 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 Ah, machine, that's it.
აფსურდ შენგან აფსურდ რაკა ჯერჯერობით შენ არა ზურა რეცეპტი დოკუმენტი ვერ წარმოიდგინე. აა მოწმეზე იყო ია. აა ერთი რაღაცა მომი. ვიდრე მაგავთარებინე ლაპარაკი ხალხი რა რა მოწმეზე დავწერე საბატონო მოწმეა როგორია. სადეკ სადეკ როცა არის. ეხა ერთი რაღაცა ერთი როგორ ვარიანტია როცა არის. როცა არის ორგანიზაციებს შორის ასეთი ანტაგონისტური დამოკიდებულება. ორგანიზო არა პიროვნებას შორის. ხო მიტუმეთ პიროვნებას შორის. არა არა არა. ეხა ლაპარაკოს ლაპარაკი ერთი რაღაცა ასეთი ანტაგონისტური დამოკიდებულება არც სამართლებრივი, არც ვაჟკაცური კანონებით, ესე იგი საწინააღმდეგო მხარე იურიდიული მოწმედ არ ითვლება, იმიტომ რომ იქმნება ეჭვი, რომ ის არის დაინტერესებული პიროვნება. ნიარ მინდა ბატონ ბორიას, ან ბატონ ესე იგი ნუგზავ ხელობრიშვის შეურწყვილებით არც მიუყენებია ჩემი აზრი მათზე არ ითვლება. ახლა თუ ყველაფერი არ გავიკვათ, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ბატონი ბორია და ბატონი ნუგზარი ამ შემთხვევაში მითუმეტეს როცა ბატონს ვიაწყავს თავისი სასარგებლო მოწმე, ისე როგორც ბატონი არკადი მოწმედ ვერ გამოდგებიან. ამიტომ მოწმეზე უკვე იურიდიული დოკუმენტი არ შეიძლება. შენ ამბობდი და ჩემ ყოლაცაზე გონგონო, შენ დოკუმენტი ფილზე ჩაწერილი, ან თუნდაც ესე იგი წერილი ემიგრანტი ქართველისო, ან ესე იგი ეს იყო ნათქვამი. ან დისიდენტი ავტორიტარ რუსე, რომელიც ითქვოდა, რომ ბატონმა ზვია და იმასაც შეკის. ეხლა ზურა დაინტერესებს კონკრეტულ რაიონს შვიდა, ისე იქცევი, რომ უბრალოდ მოთმინები და გამოყავს ამდენი ხალხი რა. ხო და ან დოკუმენტი და არა, გასაგებია შეიძლება ესენი ჟელავენ და მე თვითონ ახლა ამათი საქციელი, მაგრამ კიდევ არ მომა, ეს სხვა ამბავია. ამათი შეიძლება ტაქტიკური რაღაც არ მომეწონოს, წმინდა იმინა გამოდინება, მაგრამ ესე იგი შენ იურიდიული დოკუმენტი რასაც ქვია, ვერ წარმოადგენ რა იგი? ეხლა მოწმე იურიდიული დოკუმენტი. მოწმე, როცა თარიყო, როცა არის ესე იგი, როცა კაცი ესე ადამიანებს შორის მიდის, ნუცა გარუბლიშვილი ხელი დაიწია ზვიადი და ფაქტია, ხო? შენი კუდია, შენი კუდია მოწმე. მოწმე ირაკლი, ახალებაში წერია. შენი თამა, თამა. მე მეტიტატა. გეთახმე, მაგას. არა, მაგას გეთახმე. მოი. თამა, არა, მაგას გეთ, არა, გეთახმე, რასაც თამა, გეთახმე. მოწმე, დამშვი. არა, მომიშვიე, არა, ნარშავს ესე იგი. მე არ ვი, არა, ადამიანი თორეგა. დაამთავრე ეს რაღაცა, მე მახსოვს, ოკა გაწერონია, ძინაზე ზურა მასეთი რაღაცა თქვა და ყველა გამიდა. ისეთი რაღაცა საუბრების მოგება მიღჩნიო? მაგრამ ეს ამისვენია, რა? მაგრამ ეს არ მიღჩნიო. ეს დოკუმენტი. ისეთი საუბრების სამი კაცი და ეს საუბრების მოგება. პლუს ჯონი და ეს მე არა, მე ოთხი კაცი. ოთხი კაცი და ყველა შეგვიძლია ჩემი კუდი. ეს ხო შეგვიძლია ყველას უწოდოთ ჩვენი კაცი. რა დოკუმენტი მოგვა? რა დოკუმენტი უნდა მოჩეს ტელეფონზე და ერთმა ესე იგი იქაურმა კაცმა უნდა თქვა და წერილობით ამ ტელეფონით დააგეს ბატონს ვიაც პირზე, თქვა იგივე მიხეილ წერეხებო გაფია გრიგორ წერეხებო ვიანი როგორ უნდა და არა გინზბურგი არა არა რობოტი წერილი მოიწეროს ყველაზე სინდისიერ კაცად შენტური აი დადი დაურეკე მაგის აი დაურეკე ალექსანდრე გინზბურგს პოლიტბატი მაქს ხოფილს დიფიდენტ მარკას დაურეკე გაძლევა ჩემგობი როგორ წერკას გული გეკო შენ რომ ზვიადმა დარეკა აქ პარიში მე რავის რუსთან მოიცაკაზე გარეკინა გინზბურგი თუ არის მაშინ რატო იცეს გინზბურგი ინსბურგი არის ვაჟკაცი დისიდენტი და არავითარი ერთი არ არის მასზე დაურეკე მოგცე მე ხახა ტელეფონს მე გითხე ალიქ ზვიადმა შენ მოდის მე გითხრა რომ ჯონი ინსბურგი ხარ მაიცა ინსბურგი დაურეკე გითხე მე დაურეკე ინსბურგი ჯონი და უცხარი რა აკვევით ყველას გასაკუთრებულად არგი ბიჭია კარგა ბიჭი და ვაჟკაცია მაგრამ შეიძლება ტყუილი თქვას რამე მეთქი ჩვენთან დაკავშირებით და მოგცეთ არასწორი ინფორმაცია. იმედო რომ წერდო ტენდენციური არ ეთქვა ნიშნავს შეკითხება. აი დაურეკე, აი დაბარაკის დროს, აი მე ვიყავს მაგრამ. მოდა დაურეკე მე რაღაც მე და მე რაღაც დავდი. მე რაღაც მან ვაპარე დაარადაქტურებს ეს ხული. მე რაღაც შენი გამო არაფერს აღარ ადახტურებს. მოდა. ეხლა მე ერთი რაღაც არ დავახერე. დაურეკა. როგორი რა? გაძლევი დაურეკა. დაურეკა. მე არ ხედავ, მაგრამ მე ვინმე, მაგრამ მე ჯონი ტეკა ვაბრალი, ეგეთ თქნიებო გიზბურგი, რომ გიზბურგი იყო მისი მასპინძელი.
Обвинял Лашкарашвили или нет? В том, что он КГБ, агент КГБ. Вот, если я его обвинял, то это будет знать Али Гинзбург. Если не ему лично, то кто-нибудь, если это слышал, он передал бы это Алику, не правда? Конечно, сказали бы. Все, краткий разговор. Вот вы это исследуете. Когда вы будете объективным человеком, ასე ერთმანეთი დავრიჯოთ. ერთმანეთს. მე ზურა მიმაჩნე ჩემისთან. არა, არა. ალბათ შეიძლება გასაგებია ასე გასაგებია. ისე დაგაშეულია პატრონო. როგორც მოიძებნა ჩემისია. Ara, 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 ara,
Ara,
მე მას გული დაუნდაბრებინე. მე გაკითხები თქვენ კაცო, მაქსმე თუ არა უფლება? ვილაპარაკო თქვენთან, ვისაუბრო. თქვენ თუ არა საჭირო, რა მომისმინო? ვარ თუ არა რამეში დასწრილი? გასწრილი? აი ეს მითხარი, თქვენ არ ახალდა, ვილაპარაკეთ რა, მაშინ ვილაპარაკეთ. ვილაპარაკეთ, მე ჩამოვედი. გამარჯობის მაგივრად, მლანძღავ. უძიშარ, უძიხარ. ეს შენთვის 50 წელს ვარ გასაბრუნებული მიერ. თუ ზვიადი მიზრუნა ჩემი განთავისუფლებისთვის, ასე ზრუნავდა მე მგონი ყველა პატიოსანი ადამიანი, რადგანაც თვლიდა რომ მე ვარ პატიოსანი უთანაშაულო და ყველა ჩვენი ვალია პატიოსანი ადამიანი დავიცვათ. თუ ზვიადი მიზრუნა ჩემი განთავისუფლებისთვის, აპატიოთ დიდი მადლობა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ მე წავიდე რამე კომპრომისზე ჩემს ნამუსთან, ჩემს სიმძლესთან, ჩემს ადამიანობასთან და დავამკისო ის, რაც არ ვიცი, რაც არ მომისმენია, ან ვინმეს და სხვისგან მომისმენია. თქვენ არ გინდათ ეს შეიგდოთ ასე? მე მოწმეს უმიწოდეთ, მოწმე რა შეურაცხყოფა. მე მოწმე არა ვარ. მაგრია. ნუ გზამ გავობლისვიდე. არის ადამიანი, რომელსაც თავის სიცოცხლეში ერთი სიცრუე არ დაუმკისებია, ერთი ტყუილი არ უსქვია, ერთი უნამუსო ნაბიჯი არ გადაუდგამ. აი ბარ ნუ გზამ გავობლისვიდე. სწორია. ერთ-ერთი მინდა ვთქვა, მეორე მინდა ვთქვა, ჩვენ ყველანი, ვინც აფხაზეთში ვართ, ვეთაყვანებით ზვიად გამსახურდიას, ვეთაყვანებით მერაბკოსთავას, ვეთაყვანებით გიაჭანდურიას, ირაკლის, თამრიკოს, ყველას თქვენ, იმიტომ რომ ყველა თქვენგანი ერთ საქმეს აკეთებს, ჩვენ ყველა ერთ საქმეს ვაკეთებთ, მაგრამ შეიძლება ერთ საქმეს გაკეთება, აი ას ერთმა შეურაცხყოფას რომ ვაკეთებ, ასე ერთმანეთზე ვიკაჩებით, ეს შეიძლება? ეს არ შეიძლება მეგობრებო. მე არავინ არ იკაჩება. ბაბატია, შემდეგ არავინ არ გაიკაჩება. ნუ არ შეცეს არავინ. არ შეიძლება ეს ამბავი. ამის თქმა არ შეიძლება ლაპარაკი დაგმეტია მაგას. დანეს რა კარგი. მაგრამ, როდესაც ჩემს მეგობარს, თქვენ საერთო მეგობარს, ნუ მზად გალობლიშო. ასეთი უკადრესი სიტყვებით მიმართავ. მე მგონია, რომ მე დღეს ვიფიქრებ იმაზე. გავჩერდე თუ არა, საერთოდ ჩამოვიდე თუ არა ფილეჟი თქვენთან. მე ამაზე ვიფიქრებ მაშინ. ეს როგორ შეიძლება? მაგრამ მოს მაგათი ხარ, ჩვენ თქვენთან არ დაცხა დიდი ხანი. ბაბატია, თქვენთან არ დავდივარ. იმ გარემოებით იმასაც ვიტყვი, ჯერ ხავარი მოყვენილი. და თუ მოიზურებ მე მაგას გეტყვი, რა დავდივარ? უფრო უკეთესად მიგიბოვებ. გია, მე ხო ბაბატია, ხო ბაბატია, ხო ადგილი. ბაბატია, თქვენ, არა, არავინ ლაპარაკი ახსალე, რა შეურაცხყოფა. შეურაცხყოფა მომაკეს, არა, იმიტომ რომ მე საფხეს არ მიში, არ მეშინია. მეშინია. და აი მე, ის შემი 10 წლის პატიმრობა, მოვიხადე პარტიოსთან და ღირსეულად. და არასდროს არ დაჩოქილ ვარ და ვერ დამაჩოკა ვერავინ. და მე რაღაც არ მეშინია. ეს ბალას ჯეროდე. მაგრამ მე მთავარი მასწავლებელი ვარ. როდესაც ჩვენ სამი თვის განმავლობაში ვცდილობთ ჩვენ შეერთებას, ჩვენ შერიგებას, ჩვენ საერთო ძალის მოქმედებას. ამ რთულ სიტუაციაში ეს ჩვენ არ გამოგვივიდა, რადგანაც ჩვენ ყველას მაპატიეთ, ყველას რაღაცა გასწოთ. რაღაცა ერთმანეთში. და არ შეიძლება ერთმანეთს ლანძღვა, მაგრამ ამას უკვე მოვიშვა. როდესაც ჩამოგზანდით, თქვენ გზანდებოდით, მერაბკოსთავა გზანდებოდა, კიდევ იყო თქვენ და მეგობარი დარჩაშვილი, ჩვენ შევხვდით სოხუმში, ვისაუბრეთ მთელი ღამე თითქმის, თითქმის საერთომდე მივედით, თითქმის, ასე იყო საერთომდე მივედით თითქმის. ამის შემდეგ მესამე დღეს ჩამორძან და ბატონის ზვიადი, არკადესთან ერთად ნუგზან დავუძნონ ოჯახში ვიყავით. ვისაუბრეთ ყველა საკითხისებ თავიდან, ბატონმა ზვიადიმ, ბრძანა, პირადად ბრძანა, რომ ლაშკარაშვილი ჯონი, ეს არის ჩეკისტი, შეგზავნილი ემიგრაციაში. ეს თუ სიცრუეა. ეს თუ სიცრუეა, მაშინ არ ყოფილა ადამიანი და საერთოდ ჩემი მეგობრებიც არ ყოფილა ხალხი. ჩვენ აქ ვართ სამი ჩამოსული, ვიყავით მან ხუთი, ორი კაცი ვერ ჩამოვიდა, არკადი მარკოზია თქვენ გაქცევთ პასუხს რო ბრძან ბატონო ზვიად. არ არის ლამაზი საზოგადოების. ესე იგი, რა, არასწორი ინფორმაცია მისცემა და არასწორად დაყენება. არკადი მარკოზია არის ერთ-ერთი ლეგიტი პატიოსანი პიროვნება, რომელსაც არ შესწევს იმის უნარი, რომ პატიოსანი ხალხი დააყენოს რაღაც გზაზე. ჩვენ ძალიან დასაყენებელი არა ვართ. ჩვენ ყველა ჩვენთან, ჩვენ მოძილი ხალხი ვარ და ჩვენ გვაჩნია ჩვენი არ ცხოვრებაზე. არკადის ჩვენ პატიოსანი ჩვენი მეგობარი კაცია 78-ში ჩემთან ერთად იყო არკადი, ჩვენ ერთად ვიყავით. ბატონო ბორი, მე ხო მართალი კაცი ვარ. ჩვენ საპასუხო წერილი რომ დაწერე. დიახ. რომ ვიცომდა რომ უპასუხეთ გაზეთ კომუნისტი, ვიცომდა რომ დაგაბრალეს ის. დიახ. ჩემ წინააღმდეგ რაც იყო ყველაფერი. ისტერილი რატომ აღარ გამოაქვს?
Argam o akıllına çünma jurnal mı? Emit oğlum harçat var mı? Hı. Hovara. Eteki simakler iğo imzerin çıtu. Hau çıdırlar. Eba. Tkeni jurnalist garda arası bop skva jurnaliyan skva gazet yorum is. Eril yorum etsa tkeni simakler tuli. Bada mı zülüyor? Neko mogat çıtkın? Mehum mogetsiz iradat ocakçı kundan mogeti ertek zemler çaga bari. Tokum şi çamurdan mehum zemler çaga bari. Tokum ne bari omar mohit hovet tüken ar mohit hovet tüken. Tüken mohit hovet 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 tüken deses oficialur presaşı. Mehum mohit hovet tüken mohit hovet tüken. Mabazi, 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 Kızdan da bu diyor, sokum şey, Rodesar. Hakkı çemimi koruyup kolay diyor, tükün insan boyu kıtayı gitse de tükün mitkari sorum. Ay yeter işe sastoru belli. Kom! Ne tabi gitse, gitkari tüki batonu zamaz, ben matiyan şıkamı okuyum. Tükün zan et. Ne gitkari tüki batonu çakabara tükün, agar kalk. Vola ne kuvat. Ne mi tutar, mes gamu kert ne bulim, tükün tan, imi tutar. Ne mi tutar, Sen işte bir monta, ay aman sakit hepsi. Fit ditme buram mı? Hatta var. Fiyat, fit ditme buram. Anca an sakit hepsi monta sen işte bir, ama albat argam ulak yok da, me, ama sarı şevsuyu et çemiyaz. Ziyat bir adı da, iradat baton cümle zaka baba, me utkar eser çemiyaz. Tu si makti, atı ara pek ne peki? Makti. Fiyat, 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 O maseti obiekturi jurnali esada, simatiz gaudez. Rata marak uekne ben tamuizia, rata? Venga, zure bizitzen. Ingo, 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 Abatı şüphesiz, argi beş, dağıt tutkaz. Ziyaz, abatı, patronuz yüze. Abatı, patronuz yüze, argi beş. Ne basmıyor beni, ne arıyorsun? Hacıyorum ben bunu ya. Hadi. Ara, atı yorun yok, kodu gibi beş olsa kaçız, basuk yürü ama. Ne o basuk hop, ciğer? Ne o basuk hop? Tüken marka öteriz, gatu ar beş dağıt. Ne o basuk hop da? Simak biz, kamade belli veri ya. Tüken, abatı, patronuz yüze. Ne amazı ki basuk hop tüken? Radgan atın me, tüken imterilçi. Oraya da sirpin. Tükün patik sınav gamı o kadar. Tükün gidev. Tükün presaşı. Am tazuga da öbürsün. Han zuva gine bak. Hakkı öpnek. Çekil seba da usadim. Amitom im halkıma. Çat valla. Rom tükün radgan zuyadi gulan zgal. Tükün radgan zuyadi çekil sebus gülto devs. Radgan susamak oz gök seba. Tükün şevik avut tabi. Tükün presaşı. Zuyadi seba. Megidev. Megidev. Çavtuvalı, Rom, Şevtuvalı, biz razı ve damları, her çavtuvalı zaten. Hani de vatayı beş var. Sima biz tuva, heba. Sima, karda sima. Sima eza, batalı boruş, et baba diye. Ali yapın, me gerdu et kuyna alo. Vay, ilan bir gitmen sargatı, me oraya ben gitmen diye şöyle yapo. Ay sevgi, art me, art, art et ilan bir de art et. Şöyle kopyon, yos, art amin, yos, art. Ara uç, köyün zanı. Sayın Uçeli Bey, Fosu, tip biz harbi de etrülüyor bir yüzümüz. Ben nasıl işliyor bu iş? Tuğbi bilmem rame gayet etat. Ben bir sesi kuzum ya. O da tuğbi tüken. Simakist kımaz. Simakist kımaz. Siketist kadaktas. Kebas uzun bir daha. Sonra o kadar geçecek işte. Baba da eskosta. İyi ya. İyi ya. Şegi. Simakist. Ar oğur adı var mı? Şes. Demiz oğlum. Deformasiya sosyal. Çınz natkuan. Ar oğur. Ayda tüken tüken. Rogoç satsuruk alapoçu nukis var çınz etmez. Çem bunu alıp gitme, dedi Rogoç mevski. Ne var mı olur? Rogoç gegadır. Olur da. Rogoç ki, bu ne? Ne var? Ne davam tavrı? Çem, siz var davam tavrı? Am metodit. Ayyan gizit, rak gizit tabi ses mimdi var. Şöyle vergava getip, sayıp olsak mı? Sürgü bakış, yorumun sak mı? Ayetari survili, etari survili, çönüm tavrı biz, etari survili. Çek istemiz, ayetari is, rasa çönüm var getip. Ay, matı sen kanıta ne kadar uğraşıyor? Nuga vakitten. Nuga vakitten. Baba dedi, matı mı dedi? Ama nuga vakitten. Çün, modit. Davan ne bot tabi, kola teramat. Yer tadır ki vit me. Ay, su modit. Adam yan uğraş. Ne so deva? Esan kamigo. Ay, modit. Problem. Kamigo. Problem. Magram, sakme imaj yarım. Sen tuğe sarp sut. Sen tuğe. Mesela, arzebos, me öyle saçma deva. Arzebos, me öyle saçma deva. Yetmanız nu şerefe bi. Yetmanız nu ulan kal. Halkşi, erşi. Ben, çöğen mazırağı var. Yürüyüz redaksiyeyiz artık. Çöğen, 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 her tutup, sağ olmari, megobrevon, mevabadiye, çöğen, sonra... Yürü bari, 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 bari,
უნდა იყოს ჯანხიზე, მე ასე მიმართა. ეს არასერიოზულობა. არც საქმის გარჩევა არის ეს. არც მეგობრების საუბარია ეს. არც წრების საუბარია ეს. ჩვენ გავარკვიოთ ჯერ, მინავართ ერთმანეთთან, მოდი მე შევგროვდეთ და მე ვისაუბრებ. ერთ კითხოს დავსვი შეიძლება სანამის. თქვენ ბატონო ბორის, რა და მე ჯერა მაგის. თქვენ ფიქრო მე ასე იგი აბსოლუტურად პატიოსანი, პატიოსნად შემილია. ხო, მაშინ მე არაპატიოსანი კაცი ვიქნებიო. რასაც ვამბობო რომ ეს არის სიმართლეო და თქვენ რო ზუსტად გამსახურდიან, თქო, ეს ჯონი ვარ. იმართლა. ეხა აი თქვენ პირადათაც იცნობთ და მეგობრობაც ჰქონდათ ალბათ. აი ბატონ არკადი მარკოზიაზე როგორ ფიქრობთ? არკადი მარკოზია პატიოსანი კაცია თუ არა? მე ვთქვი ბატონ მარკადი მარკოზია. არის პატიოსანი პიროვნება, მაგრამ კი მოიწყება, მაგრამ ამის მე გიპასუხებ ამაზე, გასო მე თქვენ ნუ მაგანებს იმაში რომ როგორ მარკადი აქვს რა გიკითხებას კი მე გავხედე ობიექტ თუ პასუხდა. დასწრო ხენ და აქ ბატონ არკადი ვობა ვეკუა მოწრა, როცა შევეკითხეთ, შენი აზრი არკადი. არკადი იძახეს. მე ისე ვფიქრობ, როგორც ზვიადი და როგორც მერანი. ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ. ჩვენ მაინც კონკრეტული მისი აზრი. ეს იძახეს აი როგორც ზვიადი. ამის მიზეზი, მაშინ უთხრა ვობამ, რომ შენ უთხრა, კაცო, არკადი ამხელა კაცებმა და შენი აზრი არ გაგაჩნია უთხრა, პირადად შენი აზრი გაინტერესებს. ეს ამის უბრალოდ უთხრა. აი ვო ვეკუა. აზრი რაზე, რომ ლაშკარში. არა. აი საერთოდ აგიწერთ. ამასთან დაკავშირებით გეუბნები. არკადი მარკოზი არის პატიოსანი კაცი, მაგრამ არკადი მარკოზია თუ თქვა რომ ერეკმას ბატონ ზვიადის ეს არ უთქვია, ბავიო, მაშინ მე არკადი მარკოზიას ჩავთვლი არა ადამიანად. არ პატიოსანი არა, როგორც არა ადამიანად. ესე არა პატიოსანი. დიახ. ერთი რაღაცა მინდა. აი და ჩემი აზრი. ჩემი აზრი გადაიზრდა ხო? მე თვითონ არ მომეშო მსავსება. ბატონო ვოლის, მე კიდევ ვიმეორებ, ვისაც უნდა პარტიკულ ბატონებში რაც ბატონო ვოლის მე შეჩვენება, მაგრამ ესე იურიდიული დოკუმენტი არ არსებობს. იურიდიული დოკუმენტი ჩემის აზრით არ არსებობს. ეხლა მე რაზეც ვა დაუშვა თავისუფლად საზოგადოებაში მოხდა ყოფა და ქართულ ქრონიკაში დაიწერა, თქვა დიდა ხალხზე რაღაც სუნთი დაუშვა. ჯერ ესეთი ციფრა შეკითხდი, გადაწერა. იქ არა მომის, არა მაჩარე. იქტერია, იქტერია. რაღაც გარკვეული ნაწილი მოქმედებდა ცენტრალური კომიტეტის დირექტივები. ჯერ აკაგები არა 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 აი ბატონო დაუშვა დაიწერა. აი ბატონო დაუშვა დაიწერა. ეხა შეხედოთ ხო? დაუკი ესია და რა ხო? აი დაუშვა დაიწერა ხო? მაგას ესე ესია. დაუშვა. კი ბატონო ესე არა არა ბატონო თან აბარა. ეგეთი რაღაცა დაიწერა. თქვენ რაღაც იცით? იყო პოლიციაში ჩავჭოვდი საზოგადოებაში და ნაწილი რომელიც ოთხი დაში იყო გარკვეული პერიოდი და თანგანაც გამოვიდა. თუ თქვენ შეიძლება გინდოდათ, რატო ჩვენსავით, თქვენ აირჩიეთ მაინც და მაინც ერთიფთა და არ დაგეკით მართლა ნეიტრალურ პოზიციაზე ჯერამაძე გამოჩიდა ზღვა მოკლედ და კონკრეტულად და ესე იგი, თქვენ ესე იგი შეიძლებაზე კი არ დავით, თქვენ ერთი მხარე დაიჭირეთ მაინც. უმარტივეს. ისე როგორც არა, თანუმ შენგობარი იყო და მოის აი მაგალითად, ირაკლი შენგელი აქ და სულ გამოვიდა იქიდან და საკეში მაგ ჩვენ გამოვედი და სულ გამოვედით ხო? თქვენ მაგალითად, რატომ აირჩიეთ მაინც და მაინც ერთი მხარე და არა ის ესე მე გაგონ და მოიწია საკმარისი ერთ შეკრულ და გაგებია ამაზე ბასო ხო ბასო ბასო და მაგრამ როგორ ხო და გაიხარისონ და ჩემ მაგა ხავს ზეხ ზეხ მე დაგეს გასა საფულს მე გიპასო რომ შეგეთყვადე დაბზანდი ბატონო მე კიდე სხვა რაღაცა მე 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 მეკითხა დაბზანდი ხავე რა ნიკო რა მიმორა გასმოთ ახლა მე თქვენ უნდა გაიხარისონ ყოველ ერთი ამბავი რომ ჩვენ აფხაზეთში ვარ ძალიან სიტუაციაში ჩვენ რომ შევქმნათ ცალკებს თან და შევქმნათ აფხაზეთში ავტონომია ეს უნდა ალბათ თავრობას. ჩვენ ამაზე არ დავალთ არასდროს. ჩვენ აფხაზეთი არ უნდა გამოყოთ საერთოდ საქართველოს მასშტაბით საერთო მოძრაობიდან. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ სხვა რაღაცა თქვა. ჩვენ ვცდილობთ გავცემასო. ჩვენ ვცდილობთ რომ საქართველოში ილეთავდეს საზოგადოება იყოს ერთ-ერთი უძლიერესი ეროვნული მოძრაობა. სხვა რაღაცა. ამიტომ ხოლოდან მოსაზრებით ჩვენ არ დავედით თავზე გაყოფაზე თავზე ჩვენ შეგვიძლია არ შეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია მთელი აფხაზეთის ქართული მოსახლეობის 60% დღესდღეობით დავაერთიანოთ და თავზე შევხვდეთ ეს საზოგადოება. მაგრამ ჩვენ ამას არ მე მე კი ხარ მომიწეს აი საქმის ქვეყო კარგად იცით. აი ეხლა თქვენ თქვენი პასუხი აი ეხლა მე რა ვიცი აი ლოგიკურად დაგისაკუთრებთ თქვენ უკვე ფაქტობრივად გაყავთ საზოგადოება და რა ვიცი რატო ვიცი მე ის კი არ გითხეთ თქო რომ ესე იგი საქმეში შეგება
ჩვენ ესე იგი თქვენ დარჩენილი ხარ დილია ჩავჭერდით ჩვენ სამი თავზე დაფახული აა თავი არა ჩვენ არა ჩვენ სამი ჩერდავით ჩვენ თავი დილია ჭავჭერდით საზოგადოების ეს ყოველგვარი დაწის გარეშე და თანამშრომლობა ქონდა აა ეს იყო ძა მეგატო თანამშრომლობა ქონდა ორივე ძალა და ჩვენ რა ძალიან გაგებით თქო რომ სადაც ზვიადი იქნება გეიქნება იზარები იქნება წრიში და გაყოფილია თქვენ აიჩეთ მაინდავით ეს ხარ აი ამას თავი დავალებოთ იმიტომ რომ მაგათალი ახლა მაგერჩიეთ ეს ხარ გინდა პაპა მაგათი ხარ ნუ გასაგები შეიძლება ყოდი მაგათი არ გიგე ეხა კიდე რაღაცა მინდა გინდა ეს რამე ხარ ახლა გასაგები რაღაცა მინდა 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 რაღაცა მინ
Ես ենգի, զվիատ գամսախուրդիաս, մոտխովնև շիմ,
როდესაც შიმშილობდა ერთ-ერთი პუნქტი იყო თავად კაკობავას თავისუფლება. აი ეს მე ჩავარდი ისე მოხდა რომ შეადის ხარდა საჭერად რახან რაღაც ერთი ორი სიტყვა თქვი ამის გამო თავრობასა და შეადს შორის ვიყავი ბატონმავან მოვიდა რომ ესე იგი როდესაც ზეადმა კატეგორიულად სხვა მოთხოვნები ყველაფერი ყველაფერზე უარყო ბოლოს და ბოლოს და მივიდა ორზე ერთი ტრანსკავკასიის რკინიგზა და მეორე კაკუბავა აი ეს ორი მოთხოვნა შემისრულოს მთავრობამ და მე ცოტ შიმშილობა მოვედი მე ეს და ეს ვუთხარი მთავრობას აი ჩემ თვალწინ გიორგი ციციშვილმა სხვაც იყო სხვაც შორის აი რო არ დამწამოთ მეც რომ აი რაღაცას იგონებს იყო ხაინდრავა ლევან ხაინდრავა ხო აი ლევან ხაინდრავა იყო ჩემთან ერთად ხო კიდე იყო ხო და ერთი სიტყვით ჩემ თვალწინ დაურეკა პრეზიდიუმს აი ვისაც ევალება პრეზიდიუმში რაღაცა გვარიც ითქვა იქმა რა დამავიწყდა ახლა ვისაც ევალება აი შეწყალების განხილვა აი კომისია ყოფილა დაურეკა იმან და აი იმ დღიდან დაიწყო თქვენი სათვის მოგრუნება და მე ახლა მართალი გითხრათ თქვენი წერილი კომუნისტში მე რომ გამოქვეყნდა ძალიან ცუდად იმოქმედა ჩემზე ზვიად გამსახურდია წინააღმდეგ დაწერილმა თქვენმა წერილმა არა მარტო ჩემზე საერთოდ საზოგადოება მიცოდა რომ გამსახურდია იბრძოდა თქვენთვის აი ისინი როცა ციხეში იყვნენ, აი ვინც იბრძოდა მათთვის, ის ხალხი ახლა ებრძვის მას. და პირიქით არის, ის ებრძვის ეს მე ჩემთვის გაუგებარი, აი მე არ მესმის ახლა რომ რა აი თამრიკო ჩეიძე რომელიც დემონსტრაციებს მართავდა აი იმის გამსახურდიასთვის ახლა ეს წინამდებარე. არა, გაუგებარი არაფერი არ ამბობ, ამ დემონსტრაციებისა და პროკლამაციების გამოყრის შემდეგ, რომელსაც მივაკეთებ და ნიამას აღარ ვახსენებ, თქო რა მოგეხსენები, ეს ზეალ გამსახურდიასგან განსხვავებით მე ეგარ მახასიათებს, რაღაცა გააკეთე, ძალიან ელემენტარულად მიმაჩნია, რომ კაცები დაპატიმრებულია უნდა დაიცვადა. არა ის რომ მე იყვი, რომ აი მე ამას ვაკეთებდი, მე ვიცავდი, აი როგორც ბატონი ზეალი აკეთებს. ყველას მიმართა მე ჯონის ასე ვაკეთეა. ეს ასე უნდა იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა. ელემენტარულია ყველა. და მე ამას ავიძახი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მე ვაკეთებდი მისთვის მე როგორც კი გამოვედი ციხიდან, ეს კაცი ასე შემხვდა მე რომ შეგისტიაო. და ახლა ამ საქმეს მაგაზეა. პირველ მაგინ შეატყობინა უცხოს და ვინ აიყვანინა თქვენი თავი დაწროს. აი, იგივე მეორდება. იგივე მეორდება. თქვენ რო დაჭერილი იყავით? თქვენ რო დაჭერილი იყავით, მე თურა კავდი უცხო ჩვენ სალაპარაკო არც არის. არა, არ ვიცი მე ციხეში ვიყავ, ვინ რეკავდა ეგ მე რა ვიცი. ეგ სახსენებელიც კი არა. ბატონო, სახსენებელიც კი არა, არის ბატონო. დამარცხნებელი იყო ამათი საბუთები, რაც ამას მოიტანეს, რომ მე ჯონის უწოდე დაგეკე. არ არის დამარცხნებელი ეგა. ციხეები არ არის, მე მოწმობა. აა, მომისმინე. აი ეს ვიგებს ეს. ესე იგი, ისევე არ არის ეს დამარცხნებელი ჩემთვის. რომ თქვენ ვიღაცას დაუმსახურებლად უწოდეთ. რა კონკრეტულად ბატონო უნდა? თუნდა დაშა და განსაკუთრებით ეხლა ხო უწოდებს ის? აი ხო ამ თუში არ უწოდა ამ ადამიანს აგენტი. აი ისევე არ არის დამარცხებული. ზურა ჭავჭავაძე არის კაგების აგენტი. ჩემთვის ეს არის. აი ერთი წუთი და ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ აი მინდა ასე განცხადება გავაკეთო. გარდა იმკითხებებისა რა ჩვენ აქ წარმოვადგინეთ, ჯერ ის სამი კაცი ამბობს და ზვიადმა მოითხოვა ერთი და ეს უკვე სახელმწიფო.
სამგერ 4 კაცი ამბობს ჯონის ჩათვლით. ის ამბობს არ არის მოწმეები, მე მოწმეს მოვიარ. ბატონო ზვიარ. ჩვენი წევრები კი ჩვენ ოჯახის წევრები. ბატონო ზვიარ, ბატონო ზვიარ, ჩვენ წევრები. ბატონო ზვიარ, მე გამოვდივარ მხოლოდ მხოლოდ იმ წერილიდან, რომელსაც ჩვენ დაწნარდით. იურისპრუდენცია არაფერი. ჯერ მე ვიტყვია, მე რა ვიტყვი? დაწნარდით, დაწნარდით. არ არის მე დაწნარდით. დაწნარდით. ჩვენგან ნებისმიერ იურისპრუდენციის მიხედვით. ეს არ არის. ნებისმიერ იურისპრუდენციის მიხედვით. I am a man. ეგრევე თქვა მართლა კაცო, შეიძლება გამსახურდიასაც ეს არის ზე თავდაცვა. თავს იცავს ამით რომ აი დანარჩენი საზოგადოების დანარჩენი ნაწილისაგან თავს იცავს რომ აი თქვენ გაგებეშტიგები ხართ და მე აი თავი ორიგინალური ფორმაა თავდა ხოდა მე მქვია მაგალითად შეიძლება როცა გამიჭირდება მეც ვამბობ მაგას კაცო რა არის ეგ არაფერი ის არის მე მაინტერესებს აუ ეს კაცო გაგებეშტიგი თუ იყავი ამოხდა ხო რა კონტექსტში იყო ეს ციფრები? აი იგივე კაკუბავამ და დაბაბიშვილმა გითხარს, აი რა კონტექსტში იყო, რა ვითარებაში, რატომ აი მაინც და მაინც ლაშქარაშვილს რატომ მოგახსენებს რატომ? ან ნუ ვიარ, მოგახსენებს. საქმე ეს არის რომ როდესაც ვიარ მომითხარო, შენ არ შეგვენიაო? ესე გზურავ ჭავჭავაძეს და რადო და იკავებო საქმეს. ჩვენ 10 წელიწადიაო, მავით ერთად. და მაშინ მოიგონა რომ ზურავ ჭავჭავაძე არის ჩეკისტი, რომელმაც ხელი შეუწყო ლაშქარაშვილის ესე იგი სასაუბროში დიახ დასავლეთ ისრულია ნუ როგორ არის მე თქვენი არგუმენტები ბატონო ზვიარ ლანცხა გინება სამი კაცი არის როგორ ისრულია როგორ არის ხელი არ ქონდა ჯონის დასვასთან არაფერი ხელი სახმეთ მაგაში რა საუბარია თუ გაგებეშიგი კი არა თუ არ ქონდა რიგორი გამართან შეთანხმებული ხარ არ არის საუბარი მე არის გასაგებია საკუთარი მორალიდან გამოდის მოდი ერთი თუ ბეგობრ ვინმეს ხოცავს რა რაღაც აი მე რაღაცა ჩემ მოწმეება დარდავას ახელეს აქ ირაკის ერთზე აქ პატიაში არ არის მიუხედავად იმისა რომ უპატიოსნესი ხალხია და ობიექტური მაგრამ მოწმეს ასეთ ადგილას მე მაგ არ დავას აი თქვენ დაასახელეთ ბატონო ზვიარ მოწმეები როცა კაც ეძახეთ კაგებეში მე ვარ კატეგორიულად ვარ კრისტეფორე ვარ აი ბატონო არ არის კრისტეფორე რა კრისტეფორე არის აი ვინაირად წარმოიდგინე რა თქვი კუდი უკვე შენი რა მეგობარო რადგან მე მიმაჩნია ეს არის მისი მღელვარების შედეგად ნათქვამი აი ამ
აი ამ ხებარი შეგეძლოთ ეგრეთ რომ კონტექსტი კონტექსტი ამას მნიშვნელობა აქვს შეიძლება გავბრაზდება და ვიღაცაზე ამ გავბრაზდებითო შემდეგ ძალიან ახლობელ ადამიანებში ასე დედა ეძახის შულს მიწა და გაყარება მაგრამ განა შეიძლება საბუთად გამოიყო იმ დედას შულის ზულს ახლა ამაშია საქმე ის ახლა ჩვენ აღმოჩნდით დღეს ძალიან სერიოზულად ერთმანეთის პირისპირ ნურავის ნურეწყინებას მაგრამ ორივე მხარეს სრულად მომზადებს სრულად მომზადებს და სრულად მომზადებელი ნიადაგზე ჩვენ ერთმანეთს უკიდურესი შეურაცხყოფანი მივაღებთ დავამცირეთ ერთმანეთი და ამის შემდეგ ჩვენ გვინდა ერთად რაღაცა მიზნისათვის ვიბრძოლოთ. არა, ერთად რაღაცა შეიძლება ლაპარაკობთ იმის თაობაზე რომ ჩვენ ერთად არ გვინდა საქმის კეთება, მაგრამ არ არის ეს ამართალი. დადგება წუთი, როდესაც ჩვენ ერთმანეთს დავკვირდებით. და აი ამ წუთისათვის ჩვენ არ უნდა ვიყოთ სიძულვილით ისე დაბრუნებული ერთმანეთის მიმართ, რომ ერთმანეთს ხელი ვერ გაუძღოთ. აი დღეს დღევანდელმა შთაბეჭდილებამ ჩემზე იმდები მიმეორებ ძალიან გამალადგურებელი შთაბეჭდილება მოახდინა და კი ერთი თხოვნა მაქვს ახლა თუ რა თქმა უნდა ვინმე ამ ჩემ თხოვნას არ გაუძებს. თუ ერთმანეთს რაიმე ბრალს ვდებთ, მაშინ ეს კაფიოთ იურიდიულად უტყუარად დავასაბუთოთ. და მეორე მხარეა კიდე თქვა დავუშვათ სხვა ვიღაცამ რაღაც ხომ თუ ჩვენ არ მოვახერხებთ ის რომ ერთმანეთს რაღაცა ვაპარდიოთ რაღაცა შეუნდოთ მაშინ გადაგამოვა მაშინ ახლა ყველა ჩვენთაგანი მეტნაკლებად თქვით რაღაცნაირად იმის გამო რომ წარსულში ქრისტიანები ვიყავით ცდილობთ ამ მოძღვრებასთან რაღაცა კავშირი ჰქონდეს და გამოვამჟღავნეთ დღეს ჩვენ ერთმანეთს მივად ქრისტიანებს რა გამოვამჟღავნეთ დღეს ერთმანეთს ეს ფასაკეთია რა ჩვენ მაინც ეს იგი ფრიტო იურიდიული ფასაკეთი არ არის დასაბუთებული როდე მიმეორე კიდე გამიმეორე ამას სულეთ მკაფიო კიდე ვამიორე ისევე ვერ დასაბუთდა ის რომ ზიად გამსახურდიან იმას უწოდა მართლა ჩეკისტი როგორც ვერ დასაბუთდება ის რასაც ამბობს გეჯანდურია ზურაბის მინისტრებთან იმ ბექსავე მინისტრებთან ცეკას ხავთან შემდეგ დამასმინე და დაგაგენე პაკეტი ეზე ხავთამასმინე და რაც მიმასაც ვიწვის უგინდა არ გინდა ეხა აკამერსამდე ნიშია მოვნება და უბრალოდ ხალხი მოკავს მაგრამ და არ გინდა ამათი ჩემი შეიძლება შენ დამასმინო მე ვიღაცასთან, მაგრამ ჩეკისტი კი არის ბოლოს. კაგები შეიძლება წეხან არ დამიძახე, შეიძლება ავტოში დამიძახე და უა. ნუ ნერვიულობ, შენ დიდი ხანი. ხო, მერამო. ესე იგი, ბატონი ბურანგები შეთის არის. ხვენი არ. დამკითხა ისა მაგრამ მე ლაშარზე ცხოვრობ. მეგობრებო, ერთი წუთი და დავაკეთე. მეგობრებო, დამკითხა. ნორმალური ლაპარაკი წავიდა, აი რი, ერთი წუთი. გაჭიქ, გაჭიქ. დიახ, დაძალე, რა.
Документы. Я вижу, что сразу шарит. Да. Вот я вижу, что это могло оглашение. Са координацию центры მეოთხე დასის განცხადება. Дамкица, агрето ის რომ გამგეობა ამერიდან მოიწა რა ეს ხვამბალია, აიქლა ეს რეზოლუცია გამგეობის ერთი სტრაიკ ბრეხერ ნატილზე. გურა მამულია, გურა ჭავჭავაძე, სიალა არ დაშელია. ჯუმბერ კოპელიანი მშვენიერი როა, გემ თუ კითხო. ხომა, ჩემი სახელი გვაქვს. სიებოდა. კოპალიან და მიხეილ კურიანი გაი ხენ საზოგადოებიდან აღდგენის უფლების გარეშე. თამარ შეიძლება და კიდევ ორ პირს მიესალა და საკუთარი პოზიციის გასარკვევად. მაგრამ პოზიციის გარკვევის ნაცვლად თამარ შეიძლება კიდევ უფრო გააქტიურა თავისი თანამშრომლობა. გარიცხო გამგეობასთან და საკოორდინაციო ცენტრის წევრთა წინააღმდეგ შეცვლა სისტემატური პასუხი. ცნობისათვის ასეთი პასუხი ბუნებაში არ არსებობდა. დიაბოტო მე და რა შეხო მე რომ მომეს ჯერ ეს რამდენიმე თვე გავიდა და მე გამოვიდა. წევრთა წინააღმდეგ შეცვლა პასუხი, ვისაც გაზეთ კომუნისტის გვერდით დადგა. სწორედ ამან გაიძულა შეიძლება დაგვერიცხა საზოგადოებიდან აღდგენის უფლების გარეშე. საზოგადოების საერთო კრებამ ბრალი დასდო გარიცხულ კოლაბორაციონებში, ოპორტუნიზმში, უპრინციპობაში და საბოლოო ჯამში კი ეროვნული ინტერესების ღალატში. მეოთხე დასი არ უარყოფს ზემოთ აღნიშნულ პირთა არსებობის ფაქტს, რითაც მე აქამდე არ მომეცა საშუალება. დიდი მადლობა გაუმეცხადებიათ თქვენთვის, რომ ჩემი არსებობის ფაქტს არ უარყოფს. როგორც ეს ზოგიერთს გონია, არამედ უარყოფს ამ პირთა გამგეობა და არსებობის კანონიერება და ამ გამგეობის რაიმე ეროვნულობა. შემდეგ, ზვიად გამსახურდია, იმ მე ძალიან მომწონდა ისო დავიკითხე დია. მე? ზვიად გამსახურდია ღია წერილი თამარ ჩხეიძე. თამარ ვიცი ჩემი ჭირი. არა, მოუწე მე არა. ვიცი და წერილი. არა, მაგათა შენი ჭირი მე გასო სიამოვნებს იქნება რა. ხარ ეხა მაგის ხორმოლი. არა, ან პარმეტებია რა, არ მიწოდები. ვიცი სიამოვნებს, ვიცი არ სიამოვნებს. გამგეობაში გაერთიანდით და ჩემ მემწერს ბატონი ზვიადინო, თქვენო გაერთიანდით სრულ გამგეობაშიო და შექმენით ჩემს წინააღმდეგ ფრონტის ცენტრალურ კომიტეტთან უშიშროების კომიტეტთან და გაზეთ კომუნისტთან ერთად. მერწმენია. ეძრიარი. ეს მაგას ვაფიქრებ. ბატონო ზვიადინო, შენ მათ შეუერთდი. ბატონო ზვიადინო. ბატონო ზვიადინო, 79-ში. კიდევ ერთი 79-ში. შენ მე თუ აიშე ვიტოდეთ რა, ეგეთ. ამა შენ თვითონ ასურჩეს რა. მითხარი. კიდევ ერთი რამ ბატონო. არა ბატონო. არა დავამატო. არა არა. რა გიხარია რა ბატონო. არ დაგებულა. აღნიშნავსო შეკითხვა და აღარ დავაზუსტე. А, и вис ихэдит чекистобо зарниш. А, ту арнишна саме да. Арэ да. Да, арнишна. Арнишна сказал, этот против шикан, и тот арнишна. Не знаю, что сайто карбадено. Арэ, самое. И там уже сахатик уже. Свет гамсахудия, свет гамсахудия. И там уже эти цитата, где-то вам вам тоже вам шёнир. ლიტერატურის კითხვას. ზვიად გამსახურდია მისაუბრა სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის ახალი გარდაქმნილი მეთოდების შესახებ. რაც გამოიხატება ჭეშმარიტი პატრიოტების სიჩუმე რა ეს უცრა. რაც გამოიხატება ჭეშმარიტი პატრიოტების წინააღმდეგ სრულ პატრიოტული მოძრაობის ეშვენავად გამოყენების. ეს პრობლემა მთელ საბჭოთა კავშირში მწვავედ დგარდა. ამისაც იყო გაპირობებული ილია ჭავჭავაძის საზოგადოების გაწმე და უმისი წევრებისაგან. მასთან უშიშროების კომიტეტი გვიყენებს. ორია ფაქტია რა. სრულ პატრიოტებს ჭეშმარიტ პატრიოტებს ფაქტი ფაქტია აბარანი. გასაგებია. აი ხო მე შემაგიამებიეთ ბატონებო. ნუ თუ ყოველივე ამის შემდეგ რა თქვენ წაიკითხეთ. მე კიდევ ერთ ცნობას მივაწვდი მათ ვის ცოტა ცნობილი არ არის. ჩვენი საზოგადოება 6 თვის განმავლობაში იდან და აი ამ უგრის ახლა ჩუჩიან ბრაზები შეურაცხყოფა ვიდრე შეიძლება კაცმა კაცი მოკლა შეიძლება მე წინააღმდეგი ვიყავ ყოველთვის ვიდან ვიცი ვიცია ვიცია მოი ხაირა მოი ვიდან ვითამართ და ჩვენ პასუხს ავხედით და გთხოვთ მაქმევიოთ ახლა რატო არ ხსენდით პასუხს იმიტომ კი არა რომ ვინმე გეშინოდან და მაგ აგენტებად ძუნდეთ თავს ჩვენ პასუხს ავხედით იმიტომ რომ არ მიგვეყენებია ზიანი ხალხისათვის ხალხის მორალისათვის რომელსაც რაღაცის წამდაც, ვაი შეიქმნა ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, რაღაც ხდება, ეროვნული მოძრაობა იღვიძებს და არ შექმნილიყო ის სურათი, რომ აი ერთმანეთს ლანძღავს. ინგლაობაში. ამის გულისთვის ჩვენ აი ასეთ შეურაცხყოფებს ვიტანებთ. მე არა. აი ასეთ შეურაცხყოფებს. რომელ აი ჩვენი დანაშაული ისაა, რომ ისაა, რომ რომელ ნომერია? მე მაგას არ იკითხე. რომ რომელ ნომერია? შეკითხეთ. რომელ ნომერია პირველი? კირა ნომერი ის ამას ეცოდა მე 17 მე 15 ნომერი ირაკლი სულ ახლახან გამოსული სადაც კალბატონ იმენას ახალი გამო ეს ახალი გამო უფრო კარგი და ახლა ეს რა ნომერი გამაგაში ხო და გავჩერდეს გასულში რა უკვე საათი და დავსრულე
Agent,
ეს სამი ადამიანის უპატიოსნესი ადამიანი არის.
ჯონი თუ პატიოსნესი ადამიანერის და მე ერთი სამით ვერ წარმოვიდგენო ან სამი კაცი წუის ეს სამი კაცი ან ჯონი არა სამი დაიმურა დაიმურა გონიერმა ადამიანს დაშურა გაგებული გონიერმა ადამიანს და ლაპარაკია მაშინ მეც ვერ წარმოვიდგე რომ თქვენ კაგებაზე არ მუშაობდა თუ მე აი იურიდიულსაბუთ არ მოგიტანთ ხო ესე იგი მე მათე ვერ წარმოვიდგე რომ ესე ვერ წარმოვიდგენო თქვენი მეთოდი თქვენი მეთოდი ერთ მე ბრავ რომელიცა რასაც უარყოფარი პერიოდში ბრავო აბრალებდნენ ტელევიზორში რაღაც იყო ამიტომ ყველაფერი წული კი არა შეიძლება ტელევიზორში შემთხვევით სიმართლეს სამოსი სტალინის დროს იყო ესე შეხარ ინგლისის დაზვერვის და იაპონიის დაზვერვის ჯაშუში ინგლისში ამიტომ რა ახა ინგლისში არა ინგლისში არა მოკარიობა შეიძლება იმა ძალიან ყურადღებას ლაპარაკობს განსხვავები ჩვენგან თქვა. აი თქვენ უნდა მოშემოგზანებულიყავით დიბლიტა მესხიშვილის კაბინეტში, როდესაც თქვენ ტელევიზიაში ვიყავით და იქ ნოდარინაძე იმ საშინელებას უყვებოდა, რაც მასთავზე გადახდა და უნდა დაგინახათ, როგორი აი ზურახეული სიძინჯით გადაიტანა დიბლიტა მესხიშვილმა ეს უბედურება, ისე რომ წარგიც არ შეუკრია, ასე რომ ეს არ არის დიბლიტა მესხიშვილი იმნაძის ნერვები არა ეს პატიოსნობა გარნიშნული ჩვენ დროში გაპირიქით ნერვები სიყვარე ეს პატიოსნობა ჩვენ დროში მე ნერვები შეიძლება არ იყოს მე ორი სიყვარე შეგდავდა შეიძლება მაგრამ პირდაპირ მეგებები როგორი შეიძლება როში გესრი შაკიტია მაგრამ ერთხელ დაამკიცე შეგიანათაცესთან როგორი ბიჭი ხარ მეორე დაამკიცე მესამე დაამკიცე და მეოთხე ჩემთან და ჩემთანაც და რაზეო მოგა მემინდა ორი სიტყვა თქვა ჩვენ ჯერ უნდა ჩვენ თავი დავიოგოთ როგორც ჩვენ დავიოგეთ ერთი თვე მაგმა გულში სამიშავრა შეგდაგან ჩემოძვია კაცად გიყურებდი და საიდან ეს აი დურა დურა აჭერდი ხო რა ბაჟერი ზურა კოკა როგორც ჩვენ ჩვენმა ჩვენ დავიოგეთ დაბადებული ო ძალიან დაბადებული ძალიან მიკვიშო რამ გააბოროთ ძალიან ესე რამ გააბოროთ ბოლო მომენტამდე დურა დურა ბოლო მომენტამდე გიჩო ჩვენმა სამილები ჩვენმა კაცობა ეხლა ეხლა საქციო მაგაზი ბოლო მომენტამდე დია დია თუ შეიძლება დია თუ შეიძლება ბატონო შეგი თავარი არის ბატონო მაგაკი სწორად ბრძანა აქვს ბატონო ნოდარიმა სწორად ბრძანა აი სიზულვილი რომელიც სამწუხაროდ აქვს საფუძვლად ადამიანური სისტემები გვაქვს ყველას ადამიანები ვართ ზოგი ვერ ვიოგებთ ჩვენ თავს ზოგი პატარა რაღაცაზე გადახდებით და ერთმანეთს აი ამის მაგალითი შესანიშნავი იყო დღევანდელი აქ ჩვენ წყნარად ვერ შევძელით მოსმენა შეიძლება პლანი იყოს კაცი შეიძლება მართალი იყოს მაგრამ შეიძლება მოსმენა ჩვენ ჯერ ისა გოგა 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 თავი გოგა ჩვენ ჯერ რა ოჯახის უბრალოდ ხარ და როიცოს ხო ოჯახის აი მაგითა დაუმტკიცე ხო აი კაცო და არიცი შენ ხო გოგა კაცო გააკიდე რამე სათ დაუმტავ აჭერდი დაუმტავ თავარი არის საფუძველი აი ასეთი სიტუაციის შექმნისა გახდა არა ის რომ კი არ შეგა დავიდა და მაშინ გასულ. დავიდა გამგეობიდა. მეცხრე გაგიმართა შეიძლება და კიდევაც თქვი. ჩვენ შენ ასე მიგაჩნია ბრძოლა ჩვენ საერთო მიზნისათვის მე ასე მიმაჩნია. ეს არის ელემენტარული. კი ბატონო, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ერთმანეთის შეგაწოვა. საერთო საქმეში შეიძლება ერთად დავდგეთ და ასეც უნდა იყოს. ყაშინ ხილოვის როგორ მიდები ჩვენ. ხო, როგორ შეგა ერთად. როგორ შეგა ერთად. გამამთავრებია. სამბიჭა. ასე რომ ეს არის ჩაულებრივი ელემენტარული. შენ შენებურად მიგაჩნია ბრძოლისისა მე შემებურად მიმართ. აი ეროვნული სამართლებრივი კავშირმა სინდისერმა ძალიან გაერთიანება სოლიდარობის ნიშნად. მიუხედავად ისო მე და თუ იმ ნაზი შორს ძალიან საზოგადოების წევრებიც იგი ძალიან პიროვნულად ეს არის ის ის ეს
ამას უნდა გადაგუწება, დამკიცება. ხომ ას
არის არსებობს იურიდიული კანონები და არის არსებობს მორალური კანონები. ჩვენ ახლა აქ არა ვართ. არის აი მორალური კანონები. არის არსებობს. მოდი დაკრავს ბიჭო. ასე მოდი დაკრავს ბიჭო. მე ჩემთვის იქ ვიყავი ყველანი. ძალიან შეურაცხყოფილი იყო იასო ფამილიში ახლა არ ვიცოდი ვინ იყო. ძალიან შეურაცხყოფილი იყო ჩემთვის ახლა იქ ვიყავი ბერგოში ჩვენ გადაიცვალა ნაბარაკი რა. მაგრამ ის წერილი რა დაიმეჭდა იმაში ჩვენ და ისინი ესა საშინელება მაგრამ აი ვივიწყებ ამას ყველაფერს შემოიასო. აი და გავიწეთ ხმ. ხვალიდან ნუ შევაყენებ შეურაცხყოფა ნუ მომაყენებ შემოძღავთ ამის დამთავრდეს. დამთავრდეს მე არ მოგაყენებ შენ მე თუ მოგაყენებ შენ შეურაცხყოფა ამის მე პასუხობი. და შენ ნუ მომაყენებ შეურაცხყოფას. ღმერთმა შენ იგი გამიმართოს, მე ჩემი ძით გამიმართოს. აი ასე და დამთავრდეს დღეს. ხენ არ მიგაჩნია ყველა ჩვენგანი შევაწყოს და ზურას შეკითხე და ხია? არა, მე ამით ვამთავრე მასალი. ეს უნდა დამთავრდეს. უნდა დამთავრდეს. კონკრეტულად. ზიად არ ახარ, ამეთ ახვევი? აი რა სამკა. მე ძა გითხარ. დამთავრდეს. ქრისტეფორეს. ქრისტეფორეს. მე ძალიან კარგად ვიცნობ. ხომ? ხო და. მოიცეთ. ეს უნდა დამთავრდეს. ქრისტეფორეს. მეც კარგად ვიცნობ, ძალიან ახლოს შემოზიარ და შენ როგორც აღარ შენ და მე და ერთმე და ძალიან კარგად ვიცნობ მე იმასაც და ასე რომ აქ ნუ ვიდავე შენ მათ. მე ვამბობ ასე სახალხო უთმა დაჯახება კაცზე შენ ჩედის ტიხარ. შენ არ ჩედი, შენი დედა და შენი ასეო. ეს ატანა წარმოგია, ძალიან ძველი. ხო, ასე არა, ასე თქმაში. როცა როცა ასე თმე ბრადება კაცს უკლებ, ამის ატანა ძველი. არავის წინაპრებს შენ და არა